ეს პროდუქტები ნამდვილად ცვლიან ადამიანების ცხოვრებას, იმდენად, რომ მათ აღარ სურთ ცხოვრება მათ გარეშე. და რაც მთავარია, სულ უფრო მეტ ადამიანს უახლდება ეს შეგნება. ყოველდღიური კვებით ვერ ვიღებთ იმ საჭირო ნივთიერებებს, რაც ჩვენს ორგანიზმს სჭირდება. ყველას გვჭირდება ამ ბზარების ამოვსება. ჩვენ გვჭირდება მრავალვიტამინი, ხარისხიანი მაგნიუმი, ვიტამინი D, ანთების საწინააღმდეგო საშუალება, სუპერწითელი, სუპერმწვანე, ამინომჟავები, პროტეინის ფხვნილი და ჩვენ კომპანიაში ყველა ეს პრემიუმ ხარისხის პროდუქტი ხელმისაწვდომია ყველაზე დაბალ ფასად მთელ მსოფლიოში. აი სწორედ ესაა ნომერ პირველი მიზეზი, რატომაც რჩებიან ადამიანები აქ, რატომ აგრძელებენ პროდუქტების გამოყენებას თვეების და წლების განმავლობაში. ამ მოდელს გააჩნია ნამდვილი გამჭვირვალე და გრძელვადიანი შემოსავლის პოტენციალი. არა მხოლოდ ერთი, ორი, არამედ 10, 20, 50 წლის განმავლობაში, რადგან ადამიანები უბრალოდ ვერ თმობენ ამ პროდუქტებს. და ამავდროულად სწორედ იმიტომ აღწევენ იმდენი ადამიანი წარმატებას ლივგუდში ბევრად უფრო მეტს, ვიდრე სხვა კომპანიებში. თუ ყიდი პროდუქტს, რომელსაც ადამიანები არ აღმერთებენ, რომელიც არ ცვლის მათ ცხოვრებას, რომელიც გადამეტებულ ფასადაა, ან გაუგებარია კი, შეიძლება მიიღო სწრაფი სტარტის ბონუსი, მაგრამ ეს იქნება როგორც ბრუნვადი კარი, როგორც შემოვლენ, ისე სწრაფადვე წავლენ, არ გაჩერდებიან, რა თქმა უნდა. შეხედე ლივგუდს, შეუკვეთე პროდუქტები, დაეხმარე ადამიანებს გულწრფელად და ნუ ცდილობ დააჯერო მეგობრები, რომ გადაიხადონ 50, 70, 80 ან 100 დოლარი დაბალი ხარისხის პროდუქტში, მხოლოდ იმიტომ, რომ შენ ფული მიიღო მათგან. ეს არ არის სამართლიანი, ეს არ არის ეთიკური. ამისათვის არ შემოსულხარ ამ ინდუსტრიაში. შენ აქ მოხვდი იმიტომ, რომ გსურს დაეხმარო სხვებს და საკუთარ თავსაც. ლივგუდი სწორედ ის ადგილია ამისთვის. დიახ, შეიძლება თავიდან ვერ გამოიმუშაო თვეში 10, 20 ან 50,000 დოლარი, თუმცა სხვათა შორის ბევრი ჩვენგან უკვე ასე აკეთებს, მაგრამ ძალიან მარტივია სტაბილური შემოსავლის შექმნა, თვეში 300, 500, 1000, 10,000-იც კი, რომელიც შენთან დარჩება, არა მხოლოდ ახლა, არამედ 10-20 წლის შემდეგაც. აი ეგ იქნება შენი დღევანდელი საფიქრალი. გისურვებ შესანიშნავ დღეს და აუცილებლად შევხვდებით მწვერვალზე. See you at the top.